Kardabnis rajoni sopel Mukhrovanis utsklobit shetsukhebul mosakhleobas gamgebelma metsxriarxistvis informatsiis mitsodebis gamo usaqvetura. Gadauchrel problemaze mukhrovanelebi chvens reportiorebtan dghesats saobroben sopel Kharisxiani sasmeli tsqali uke 2 tseli ar miezodeba. უკვდავების წყალი ასე უწოდებს მუხროვანის მოსახლეობა არხში დაგროვილ წყალს, რომელსაც სასმელად, სარეცხად და საკვების მოსამზადებლად იყენებს. არხში წყალი იმდენად დაბინძურებულია, რომ ეპიდემიის საფრთხეს ქმნის. ბავშვები ნაწლავური ინფექციითა და ალერგიით ხშირად ავადდებიან. სოფელ ხარისხიანის სასმელი წყალი უკვე 2 წელი არ მიეწოდება და ადგილობრივებს ზიდვას შორი მანძილიდან უწევთ. Ես խարդ ամ իմ ծղլիտ, բանավով իմ ծղլիտ, որ մի ես ես թկեն նախիտ, իմ արխիտ, որ մի ես բանավով խորի, ծրոխա, ծաղլի, ես է վար չյն ծրոգոր սակունիլի։ Կամ գեմիլ եմ արիս խոտի ես չյնի ասաջիր, մա ուղեզիս, կամ მეცხრე არხზე გასული სიუჟეტის შემდეგ სოფელში არხის დასუფთავება დაიწყეს. პირად საუბარში მოსახლეობას არ დაუმალავს, რომ მეცხრე არხისთვის ინფორმაციის მიწოდების გამო გამგებელმა უსაყვედურად, თუმცა კამერასთან ამ საკითხზე საუბარს ერიდებიან. თქვენი არხი მოიმოქმედა, მე ასე ფიქრობ. სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ სარემონტო სამუშაოები მხოლოდ 2 დღე მიმდინარეობდა. რწმუნებულის განცხადებით კი სოფლში სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება დაწყებულია. როგორც ნახე, დაწყებულია უკვე სამუშაოები, გადათხრილია და გაყვასულები და სავარაუდოდ ორშაბათი, მაქსიმუმ სამშაბათს უკვე სოფელმა წყალი უნდა მიიღოს ყველა უბანში. დაპირების მიუხედავად მუხროვანის მოსახლეობა წყლის პრობლემის მოგვარებას ისევ ელოდება.